გერმანიაში სხვადასხვა ეპოქის 90-ზე მეტი ქართველი პოეტის ლექსების კრებული გამოიცა, რომლის პრეზენტაციაც დღეს გოეთეს უნივერსიტეტში შედგა. ქართული პოეზიის ანთოლოგია ნინო პაპიაშვილმა და გერტ რობერტ გრიუნერმა შეადგინეს. პროექტი ქართული წიგნის ეროვნული ცენტრის ხელშეწყობით განხორციელდა. წიგნთან აუდიო დისკიც ახლავს, სადაც 37 ქართველი პოეტის ლექსია ჩაწერილი. მასში შესულია ახალი დღემდე გამოქვეყნებული თარგმანებიც. Თუ ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ კულტურული გლობალიზაცია ხდება და ჩვენი დაახლოვება სხვა ქვეყნებთან და ერებთან უნდა მოხდეს, ეს რა თქმა უნდა კულტურაზე გავლით უნდა მოხდეს. ინტერესი ქართული ლიტერატურის მიმართ არის ძალიან დიდი. გერმანელი მკითხველისთვის ძალიან საინტერესო იქნება ანთოლოგიის შედგენა. ეს გახლავთ თემატური, რამდენიმე მნიშვნელოვანი თემა გამოვყავით, როგორც არის პოეზია, რელიგია, ფილოსოფია, მითოლოგია, სამშობლო, სიყვარული და